Thank you, everybody, for being here this morning. I will only speak briefly because I have to go to Kutaisi for the opening of the parliament. So what I just want to say is we're very impressed by this Coast Guard facility. მოგახსენებთ, რომ მხოლოდ მოკლედ მე ვისაუბრებ დღეს, ვინაიდან ჩვენ მივიჩქარით ქუთაისში, სადაც პარლამენტის გახსნა იქნება. მინდა გითხრათ, რომ ძალზედ კარგი შთაბეჭდილება დატოვა ჩვენზე საქართველოს სანაპირო დაცვის ამ შენობამ. And the United States is very pleased to be in a position to support Georgia's efforts to develop and modernize its Coast Guard. ხოლო ამერიკის შეერთებული შტატები მოხარულია, რომ აქვს პატივი მხარი დაუჭიროს საქართველოს ძალისხმევას. And we look forward to continuing to play this role in the months and years ahead. და ჩვენ ველით, რომ კვლავ მომავალშიც გავაგრძელებთ საქართველოს მხარდაჭერას მაშინ, როდესაც საქართველო ცდილობს კვლავ განავითაროს საკუთარი სანაპირო დაცვა. Well, obviously, this is a very historic day for Georgia and for Georgian democracy. ნამდვილად საქართველოსთვის და ქართული დემოკრატიისთვის ეს არის ისტორიული დღე. A new parliament will sit with a new prime minister and a new government and a genuine opposition. იქნება ახალი პარლამენტი, საქართველოს ეყოვნება ახალი პრემიერ-მინისტრი, ახალი მთავრობა და რეალური ოპოზიცია. So naturally, we congratulate the people of Georgia on this important step, and we look forward to working with the parliament as it conducts its important work in helping to develop governance processes here in Georgia. ჩვენ ნამდვილად ვულოცავთ საქართველოს ამ მნიშვნელოვნად წინ გადადგმულ ნაბიჯს. რასაკვირველია, ბუნებრივია, ვითანამშრომლებთ პარლამენტთან, მაშინ როდესაც პარლამენტი თავის მნიშვნელოვან საქმიანობას განახორციელებს და ეს მიმართული იქნება საქართველოს შემდგომ განვითარებას. The United States Coast Guard has been very proud to be a partner with the Georgian Coast Guard over the past decade, and we're pleased that we can be of some small assistance in helping the Georgian Coast Guard to become the exceptional organization that it is today. ამერიკის შეერთებული შტატების სანაპირო დაცვა ამაყობს იმ თანამშრომლობით, რომელიც და პარტნიორობით, რომელიც ჩამოუყალიბდა საქართველოს სანაპირო დაცვასთან უკანასკნელი ათწლეულის განმავლობაში. ჩვენთვის დიდი პატივია შევიტანოთ ჩვენი მცირედი წვლილი და დახმარება მოუჭინოთ საქართველოს სანაპირო დაცვას მაშინ, როდესაც ის თავის შესაძლებლობებს აძლიერებს. I only wish I could stay and get underway on the boats today. That's what I really would enjoy the most, and I may come back and have to serve with the Georgian Coast Guard. დიდი სიამოვნებით დავრჩებოდი დღეს, რომ მქონდეს შესაძლებლობა და გავიდოდი ზღვაში ქართული სანაპირო დაცვის მცურავი საშუალებებით. ასევე დიდი სიამოვნებით ვიმსახურებდი ამ ადამიანებთან ერთად. ესე იგი მოეწონა. So you like them? I like them very much. Thank you. ძალიან. Yes. სანაპირო დაცვას ბაზაზე დღეს სტუმრობდა ამერიკელი ვიცე-ადმირალი და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში. მათ მიერ განხილული იქნა ის პროექტები, რომელიც მათი მხარდაჭერით ამ ეტაპზე მიმდინარეობს სანაპირო დაცვაში, ასევე საუბარი იყო მომავალში განსახორციელებელ პროექტებზე, რომელიც ამერიკული მხარის მხარდაჭერით განხორციელდება საქართველოს სანაპირო დაცვაში. და კონკრეტულად რა პროექტებია? რომელიც არის პირადი შემადგენლობის სწავლა-განათლებასთან დაკავშირებით, ტექნიკურ საკითხებში დახმარებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ.